დილამშვიდობისა უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, ახალ ამბებს გაგაცნობთ. საკადრო ცვლილებებია ქართულ ოცნებაში. ირაკლი ღარიბაშვილმა და ირაკლი კობახიძემ თანამდებობები გაცვალეს. ღარიბაშვილმა პრემიერ-მინისტრის პოსტი უკვე დატოვა. მმართველი პარტიის ყრილობაზე 1 თებერვალს კი პოლიცსაბჭოზე მიღებული გადაწყვეტილებები ოფიციალურად გაფორმდება. რაც შეეხება შეფასებებს, ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებით, ყველა ცვლილება ქვეყნის სასიკეთოდ ხდება. ყველა ცვლილება ხორციელდება ყოველთვის იმ იმედით და იმ რწმენით და რეალური არგუმენტებით, რომელიც კიდევ უფრო მეტ სიკეთეს მოუტანს ქვეყანას. ამ შემთხვევაში ეს მომავალ პრემიერ-მინისტრზე სახელის და გვარის გარეშე ჯერჯერობით და რაც შეეხება პარტიას, კიდევ ერთხელ მადლობა ირაკლი ღარიბაშვილს იმისათვის, რაც აკეთა თავისი პრემიერობის პერიოდში, განსაკუთრებული მადლობა ბოლო 3 წლისათვის, რის გადატანაც მოუწია, რაც წარმატებაც მისი ხელმძღვანელობით ამ ქვეყანამ მიიღო, იმის გამო თქვათ კი არა, დარწმუნებულები ვართ, რომ მისი საქმიანობა პარტიაში იქნება ასეთივე წარმატებული და ჩვენ ყველანი ერთად, ერთიანი გუნდით, ერთიანი ჟინით, მონდომებით, ესე მეგობრულად, გუნდურად გავალთ არჩევნებზე, კიდევ ერთხელ დამაჯერებელ გამარჯვებას მოვიპოვოთ, ჩვენ საკონსტიტუციო უმრავლესობას ველოდებით სხვათა შორის და მას შემთხვევით არ ვამბობთ, ყველა მონაცემი ამაზე მეტყველებს და მორალური უფლებაც გვაქვს ამაზე ვილაპარაკოთ და შემდეგ ეროვნული ინტერესების უპირობოდ გატარებით გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა და კიდევ უფრო წარმატებული გავხადოთ ეს ქვეყანა. პრაქტიკულად არც ერთი სერიოზული გადაწყვეტილება, რომელიც ეხება შიდა თუ გარე პოლიტიკის თემებს ერთმანეთში პრემიერ-მინისტრისა და პარტიის ლიდერის ერთმანეთში კონსულტაციის გარეშე არ გადაწყვეტილა, არ განვითარებულა და რასაკვირველია ირაკლი კობახიძეც კარგად იცნობს საქმიანობის იმ მიმართულებებს, რომელსაც ესოდენ წარმატებით უძღვებოდა ირაკლი ღარიბაშვილი. ვიდრე ქვეყანას ახალი პრემიერ-მინისტრი ეყოლება, ყველა მინისტრი მოვალეობას ასრულებს. პარლამენტს კი 2 კვირის ვადა აქვს პრემიერობის ახალ კანდიდატსა და წარდგენილ გუნდს ნდობა გამოუცხადოს. მთავრობის შემადგენლობასთან ერთად პარლამენტს წარადგინება სამთავრობო პროგრამაც, რომელსაც პარლამენტის რეგლამენტით კომიტეტები დარგობრივი სპეციალიზაციის მიხედვით და ფრაქციები განიხილავენ. შესაბამის დასკვნას კი პარლამენტის ბიუროს წარუდგენენ. ამის შემდეგ საკითხი პლენარულ სხდომაზე გადაინაცვლებს. ნდობის მისაღებად პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერაა საჭირო. პროცედურულად მოგეხსენებათ, რომ ამის შემდეგ ეს წარმოდგენილი იქნება კაბინეტი, შესაბამისად პარლამენტმა უნდა გამოუცხადოს ნდობა ახალ შემადგენლობას, შესაბამისად უნდა დაველოდოთ, რა თქმა უნდა, უპირველესად გადაწყვეტილებებს, რომელიც მიიღება და პროცედურები შემდგომ განხორციელდება. შევეცდებით, რომ განსახილველად ამ საკითხის მიღებისთანავე ძალიან სწრაფად განხორციელდეს პროცედურები და შესაბამისად გვყავდეს რაც შეიძლება სწრაფად მთავრობის ახალი შემადგენლობა. საქართველოს აქვს ყველანაირი რესურსი 2030 წლისთვის მოწინავე ევროპულ ქვეყნებთან ჩამორჩენა მინიმუმამდე შეამციროს, იღარიბეს სრულად აღმოფხვრას და მაღალ შემოსავლიან ქვეყნად იქცეს. წერს ირაკლი კობახიძე სოციალურ ქსელში და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებზე დაყრდნობით ქვეყნებში მოსახლეობის ცხოვრების დონეთა შორის სხვაობას აღნიშნავს. ქართულ ოცნებაში ქვეყნის მიღწევებსა და პროგრესზე ისაუბრეს. ზუსტად ის ციფრები, რაც მან თავის Facebook პოსტში მოიყვანა, ის პროგრესი, ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, მთლიანი შიდა პროდუქტის ერთსულ მოსახლეზე გაზრდილი რაოდენობა და ის პერსპექტივა, რომელსაც მათ შორის სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ადასტურებენ, რომ ეს მოლოდინები სწორია, რაზეც ირაკლი კობახიძე თავის პოსტში საუბრობდა, რომ 2028 წელს გაუთანაბრდებით ისეთ მნიშვნელოვან ევროპულ ქვეყნებს, როგორიც არის იტალია და საფრანგეთი და ასე შემდეგ, თითქმის რაღაცა ძალიან კარგ თანაფარდობაში შევალთ მთლიანი შიდა პროდუქტის ერთსულ მოსახლეზე კუთხით. რა თქმა უნდა, ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი პოლიტიკა არის სწორი. საერთაშორისო სავალუტო ფონდის გათვლებით 2030 წლისათვის თუ ამ ტემპებით განაგრძობს საქართველოს ეკონომიკამ განვითარება, ჩვენ მივაღწევთ მაღალშემოსავლიანი ქვეყნების პოზიციას. აი ამ პროგნოზებს ყოველთვის აჭარბებს ჩვენი რეალური ზრდა, ეს სავსებით რეალურად მოსალოდნელია და რა თქმა უნდა ეს აისახება ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის დონეზე, იმ სოციალურ პრობლემების მოგვარებაზე და იმ სოციალური პროგრამების გაფართოებაზე, რაც ამჟამად გვაქვს. მოგეხსენება ჩვენი ბიუჯეტის დაახლოებით 1/3 სწორედ სოციალურად დაუცველებისა და სოციალური პროგრამების ხარჯებს აფინანსებს.
ევროკომისიის 9 პრიორიტეტთან დაკავშირებით მმართველი გუნდი ოპოზიციას და მესამე სექტორის წარმომადგენლებს საკანონმდებლო ორგანოში შეხვდა. პროცესს ბოიკოტს უცხადებს პარტია ლელო და დღეს ალტერნატიული გეგმის წარმოდგენას აპირებს. ოპოზიციური პარტიის ბოიკოტს მათი კოლეგები და სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლები აფასებენ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პარლამენტი ევროპასთან ინტეგრაციის სამთავრობო კომისიის გეგმას ბოლომდე მიჰყვება. ლელო ამბობს, რომ ჩვენ არ გვაქვს დრო იმისათვის, რომ რაღაც გაურკვეველ ფუნდოვან ფორმატებში ვისხდეთ და იმიტაციის შექმნაში ვეხმარებოდეთ ქართულ ოცნებას, ჩვენ ახლა უნდა ვიმოქმედოთ ძალიან სწრაფი ტემპით, ძალიან კონკრეტული ხედვებით და კონკრეტული ნაბიჯებით. დიდი მნიშვნელობა არ აქვს ლელო რამეს დაესწრება თუ არა, ზოგადად იulis თუ არა პარლამენტში. ამით არაფერი განსაკუთრებული არ დაზიანდება ზოგადად, ისევე როგორც არაფერი არ შეიცვლება ლელოს მიერ წარდგენილი ადაპტირებული მისი მარშალის გეგმით. ევროკავშირის 9 ნაბიჯთან დაკავშირებით ფიქრობ პირველი შეხვედრა იყო საკმაოდ საქმიანი და ნაყოფიერი, არ ვიცი ეს იმის ბრალი არის, რომ კამერები არ იყო ამ შეხვედრაზე და ამიტომ იქცეოდა კონსტრუქციულად ოპოზიცია. მაქვს მოლოდინი, რომ ლელო დადებს ისეთ გეგმას, რომლის მიხედვითაც ავტოტრანსპორტით იქნება ლამაშის სრუტის გადალახვა შესაძლებელი. სხვა მოლოდინი ამ პარტიისგან არ გვაქვს. ეს პარტია არის ფაქტობრივად პოლიტიკური კურიოზი და პოლიტიკურ კურიოზთან ერთად ეს პარტია არის ნიმუში და მაგალითი იმისა თუ როგორი არ უნდა იყოს პოლიტიკური პარტია. კარგია ესე გააგრძელო ფაქტობრივად ის რადიკალური ოპოზიციის სახე ატყეს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად. ევროპასა და ცენტრალურ აზიას შორის სატრანსპორტო კავშირების განვითარების მნიშვნელობასა და ამ პროცესში საქართველოს როგორც შუა დერეფნის საკვანძო მონაწილეზე ბრიუსელში მაღალი დონის ინვესტორთა ფორუმის სესიაზე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მისაუბრა. გურამ გურამიშვილი თემატური სესიის სამხრეთი კავკასია და თურქეთი ძლიერი დამაკავშირებელი ხაზი ცენტრალურ აზიასა და ევროპას შორის ერთ-ერთი მომხსენებელი იყო. თავის გამოსვლაში მან აქცენტი საზღვაო ტრანსპორტის დარგისა და შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარების საჭიროებაზე გააკეთა. ისრაელის არმია ღაზის სექტორის სამხრეთით ხან ივნისში ჰამასის 2000-ზე მეტი მებრძოლის განადგურების შესახებ იუწყება. სახალის ცნობით ლიკვიდირებულთა შორის არიან ჰამასის მეთაურები. არმიის ოფიციალური წარმომადგენლების ინფორმაციით ბევრი გაიქცა ან ისრაელის თავდაცვის ძალებს ჩაბარდა. ჰამასი კი ღაზაში სრულ და ყოვლის მომცველ ცეცხლის შეწყვეტას ითხოვს. დაჯგუფების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისრაელთან არანაირი შეთანხმება აღარ იგეგმება თუ ის ომის დასრულებას და ღაზის სექტორიდან ჯარების გაყვანას არ ითვალისწინებს. ისრაელი ტერორისტულ დაჯგუფებასთან დათმობაზე წასვლას კი არ აპირებს და ხაზგასმით აცხადებს, რომ ბრძოლა ჰამასის სრულ ლიკვიდაციამდე გაგრძელდება. 7 ოქტომბერს დაწყებული ომის შედეგად დაღუპულთა რიცხვმა ღაზის სექტორში 26,600-ს გადააჭარბა. შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის ინფორმაციით იორდანიაში ამერიკულ სამხედრო ბაზაზე თავდასხმის შედეგად დაშავებულთა რიცხვი 40-მდე გაიზარდა. ცნობას პენტაგონი ავრცელებს და არ გამორიცხავს, რომ მათი რაოდენობა კიდევ გაიზარდოს, რადგან დაშავებულ სამხედროებს თავის ტვინის ტრავმების ახალი სიმპტომები ეტაპობრივად უვლინდებათ. პენტაგონი აცხადებს, რომ იორდანიაში სამხედრო ბაზაზე თავდასხმის უკან ირანი დგას, მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურმა თეირანმა ბრალდება უარყო. იორდანიაში ამერიკულ სამხედრო ბაზაზე განხორციელებული თავდასხმის შემდეგ შეერთებული შტატების პრეზიდენტი რეაგირების ვარიანტებს განიხილავს. ამის შესახებ თეთრი სახლის წარმომადგენელმა ჯონ კირბიმ განაცხადა და იქვე ისიც აღნიშნა, რომ ირანთან ომი არ სურთ. ჩვენ ირანთან ომი არ გვსურს. რეგიონში კონფლიქტის ესკალაციას არ ვცდილობთ. ცხადია, თავდასხმები გრძელდება. ჩვენ კი ვარიანტების განხილვას გავაგრძელებთ. უზენაესი ლიდერის სახელით ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ შემიძლია გითხრათ რა გვსურს. ჩვენ გვინდა უსაფრთხო და სტაბილური ახლო აღმოსავლეთი და გვსურს, რომ ეს თავდასხმები შეწყდეს. ვფიქრობ, საკმაოდ საღი აზრი გვაქვს და გვჯერა, რომ ამ დაჯგუფებას მხარს უჭერს კატაიფ ჰეზბოლა, რომლის უკანაც ირანის ისლამური რევოლუციის გვარდიის კორპუსი დგას. ერაყსა და სირიაში მოქმედებს და ჩვენი ჯარისკაცების წინააღმდეგ უამრავი თავდასხმა მოაწყო. ირანს რეგიონში დეესკალაციისკენ მოუწოდებს დიდი ბრიტანეთის რიში სუნაკმა ამერიკულ სამხედრო ბაზაზე განხორციელებული თავდასხმა დაგმო და ირანს საგანგებო გზავნილით მიმართა.
ჩვენ შეშფოთებულები ვართ და ირანს მოუწოდებთ, რომ რეგიონში დაძაბულობის დეესკალაცია განაგრძოს. ჩვენი მოკავშირეების გვერდით მტკიცედ ვდგავართ, რათა რეგიონში სტაბილურობასა და მშვიდობას მივაღწიოთ და ამ მიმართულებით მუშაობას ვაგრძელებთ. რუსეთის ოკუპაციო ძალებმა კი უკრაინის აღმოსავლეთ, ცენტრალურ და სამხრეთ რეგიონებს დრონებით შეუტიეს. იერიშები მიიტანეს მიკოლაევის და დნეპროპეტროვსკის მიმართულებით. განგაში იყო გამოცხადებული კიევისა და ოდესის ოლქებში. საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრად რჩება დონეცკის ოლქი, სადაც გუშინ მომხდარი აფეთქებების შედეგად 3 ადამიანი დაიღუპა. დონეცკში რუსეთის მიერ დანიშნული მმართველობა მომხდარზე პასუხისმგებლობას კიევს აკისრებს. მეორე გლობალურ სამშვიდობო სამიტზე შესაბამისი გეგმის მომზადების შემდეგ უკრაინა მზად არის განიხილოს რუსეთის წარმომადგენლების მოწვევა. განაცხადა უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ანდრეი ერმაკმა უშგოროდში უკრაინისა და უნგრეთის საგარეო საქმეთა სამინისტროების ხელმძღვანელებთან გამართულ პრესკონფერენციაზე. ერმაკმა აღნიშნა, რომ რუსეთთან საუბრის დაწყებამდე საჭიროა ერთობლივი გეგმის შემუშავება და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება უკრაინა მიიფიქროს რუსეთთან საუბარზე. ამასთან ერთად კიევი აღნიშნავს, რომ საუბრებში მონაწილეობის მისაღებად რუსეთს მშვიდობის პოლიტიკური ნება უნდა ჰქონდეს. ჩვენ მზად ვართ ყველას მოусმინოთ. მაგიდასთან ყავს არა მხოლოდ ჩვენი პარტნიორები ნატოს ქვეყნებიდან, ევროკავშირიდან, არამედ გლობალური სამხრეთის ქვეყნებიდანაც. სურს გავიმეორო მშვიდობის ფორმულის მნიშვნელობა. პირველი შეხვედრა, პირველი სამიტი ლიდერების დონეზე. ეს არის რუსეთის მონაწილეობის გარეშე. შემდეგ ჩვენ გავხსნით შეხვედრებს, იქნება კონფერენციები, ღონისძიებები სხვადასხვა დონეზე გეგმის შესამუშავებლად. მეორე სამიტზე, როდესაც გეგმა მზად იქნება, ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ რუსეთის წარმომადგენლების მოწვევის საკითხი. საზოგადოებრივი ტრანსპორტის თანამშრომლების გაფიცვა გერმანიაში. ქვეყნის უმეტეს რეგიონში ავტობუსის, ტრამვაის და მეტროს სულ მცირე 90,000 მძღოლი 2 თებერვალს მუშაობას შეაჩერებს. ისინი გაარკვევ ყოველკვირეული სამუშაო საათების შემცირებას, ხანმოკლე ცვლას, დასვენების პერიოდის განხანგრძლივებას, მეტშვებულებას ან დამატებით დასვენების დღეებს ითხოვენ. მეტის ცნობით, სატრანსპორტო სფეროს თანამშრომლებთან ერთად ხელფასის მომატებისა და სამუშაო საათების რეგულირების მოთხოვნით საუნივერსიტეტო საავადმყოფოებში დასაქმებული ათასობით ექიმიც გეგმავს და გაფიცვას შეუერთდება. საქართველოს საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელ პირთა სერტიფიცირების გამოცდები დაიწყო. ამჯერად გამოცდები ქართულთან ერთად სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზეც ტარდება. საგამოცდო ცენტრები ქვეყნის მასშტაბით 8 მუნიციპალიტეტშია გახსნილი. გამოცდის ჩაბარების სურვილი ჯამში 1689 მოქალაქემ გამოთქვა. სერტიფიცირების გამოცდა ელექტრონული ტესტირების მეთოდით ტარდება. დადებითი შეფასების მისაღებად კი 15 ქულის დაგროვებაა საჭირო. სერტიფიცირების მიზანია ერთის მხრივ ამორჩეულთა ინფორმირება საარჩევნო საკითხებთან და ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, მეორეს მხრივ კი ისეთი კვალიფიციური რესურსის მობილიზება, რომლებიც შემდგომ სამომავლოდ მათი დაინტერესების შემთხვევაში დასაქმდებიან ქვემდგომ კომისიებში. ძლიერი ხანძარი იყო თბილისში. ცეცხლი რქაწითლის ქუჩაზე მდებარე პლასმასის ქარხნის საწყობში გაჩნდა. ხანძრის გამომწვევი მიზეზი ამ დროისთვის უცნობია. ადგილზე მეხანძრე მაშველები ხანძრის ჩასაქრობად რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. USAID განათლება მომავლისთვის პროგრამის პარგლებში შეერთებული შტატების არიზონის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და პარტნიორ ქართულ უნივერსიტეტებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. პარტნიორობის მიზანია უნივერსიტეტებში მასწავლებლის მოსამზადებელი საგანმანათლებლო და მეცნიერებათა პროგრამების განვითარების ხელშეწყობა. გრძელვადიანი პარტნიორობისთვის შეირჩა საქართველოს 4 უნივერსიტეტი, რომლებიც არიზონის სახელმწიფო უნივერსიტეტის განათლების სკოლასთან მჭიდროდ ითანამშრომლებენ. ესენია ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ქუთაისის, ასევე ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტი.
მოხარული ვარ, რომ აქ ვიმყოფები საქართველოსა და ამერიკას შორის ახალ პარტნიორობას ვიწყებთ, რომლის მთავარი მიზანი ახალგაზრდებისთვის განათლების მიცემაა. ეს არის პარტნიორობა, რომლის ფარგლებში ქართული და ამერიკული უნივერსიტეტები ითანამშრომლებენ. აღნიშნული პროექტის ფარგლებში იქნება პროგრამები, რომლებიც დაეხმარება მასწავლებლებს და სტუდენტებს, ასევე გააძლიერებს სწავლების მეთოდებს. ეს არის ამერიკის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს განათლების სფეროში გარკვეული სიახლეების შემოტანას. პროექტის მიზანია განათლება მომავლისათვის, რათა მოხდეს ამ პროექტის ფარგლებში მასწავლებლების გადამზადების მთელი ციკლის შემუშავება. ქრონიკა 9-ზე ამით დაასრულდა. ახალ ამბებს დაუბრუნდებით 10 საათზე. დღის ყველა სიახლეს კი გაეცნობით ჩვენს ვებგვერდზე imedi news.gr ეთერს განაგზობს იმედის დილა.